Aversi წარმოგიდგენთ. Სამედიცინო რადიო გვერდს იმედის კლინიკა სერგო კობალავასთან ერთად. Aversi გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. Aversi იმედის კლინიკის სპონსორი. Მოგესალმებით მეგობრებო, დიახ, იმედის კლინიკა იწყებს მუშაობას რადიო იმედის არხზე, სამედიცინო გადაცემა, რომელსაც ჩვენ ავერსის კლინიკასთან ერთად ვამზადებთ. სერგო კობალავა უახლოესი ნახევარი საათის განმავლობაში სტუმართან ერთად ვეცდები ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრო და იმ კითხვებზე, რა კითხვებიც თქვენ დაგებადებათ, მაქსიმალურად ამომწუროვი პასუხი მოგაწოდოთ. კითხვების დასმა სხვათა შორის შეგიძლიათ თქვენ უშუალოდ თუ დარეკავთ სტუდიაში ტელეფონის ნომრებზე 2-92-11-99. კითხვების გამოგზავნება შეგიძლიათ იმედის კლინიკის Facebook-ის საშუალებით, მისამართზე იმედის კლინიკა რადიო იმედი და SMS-ის საშუალებით, აქვე სიტყვა მოიტანა და გაგაცნობთ განცხადებას, გამოგზავნეთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 91778. SMS გზავნილის ღირებულება შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს SMS სერვისით. რადიო იმედს უზრუნველყოფს კომპანია SMS-CO, ინტერნეტ მისამართი www.smsco.g, ტელეფონი 219-40-14. Გაუფრთხილდით ჯანმრთელობას. იმედის კლინიკა ღია ყოველდღე. მაშ მეგობრებო, დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა. საკმაოდ აქტუალური საკითხი შევარჩიეთ. პათოლოგია, ზოგადად დაავადება, დერმატომიკოზი, ანუ კანის სოკოვანი პათოლოგიები, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით, მსოფლიო მოსახლეობის დაახლოებით 15-20% დაავადებულია დერმატომიკოზებით. ეს ძალიან დიდი მაჩვენებელია. კონკრეტული არჩევანი კი შევაჩერე ერთ-ერთ ყველაზე ხშირ სოკოვან პათოლოგიაზე, ეპიდერმოფიტიაზე. სწორედ ეს პათოლოგია იქნება ჩვენი საუბრის ძირითადი თემა. ჩვენ კი გვყავს სტუმარი, თქვენთვის უკვე კარგად ცნობილი ექიმი ქალბატონი ირინა იაშვილი, ავერსის კლინიკის დერმატოლოგი, რომელიც დაგვეხმარება ამოწურავი ინფორმაცია მოგაწოდოთ ეპიდერმოფიტიასთან მიმართებაში. დიდ მადლობას გადაგიხდით მობრძანებისთვის და მოგესალმებით, გამარჯობა. ქალბატონო ირინა, თავდაპირველად მოდით კანის სოკოვანი დაავადების პრობლემატიკა თანამედროვეობაში რამდენად აქტუალურია, კანის სოკოვანი პათოლოგიები და ეპიდერმოფიტია რა წილი აქვს ზოგადად უშუალოდ აი ამ სოკოვან პათოლოგიას ეპიდერმოფიტიებს შორის, კანის სოკოვან დაავადებებს შორის? დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა, ძალიან აქტუალური თემა არის კანის სოკოვანი დაავადებები. ბოლო 10 წლებში ძალიან აღინიშნება ესეთი ზრდა ამ დაავადებების და მათვიანობის მიხედვით ყოველ მეოთხე მეხუთე პაციენტს, ვინც მოგმართავს ჩვენ დერმატოლოგიურ კაბინეტში, არის სოკოვანი დაავადებით ავად, ასე ვთქვათ, და აღინიშნება რამენაირი სიმპტომი. შეიძლება თანხლებაც სხვა ჩივილით შემოვიდეს, მაგრამ თანხლებაც ყოველთვის ვსინჯავთ ჩვენ და როგორც წესი აღინიშნება რამენაირი სოკოვანი დაავადება. და ეს იგი, რა არის თვითონ ეპიდერმოფიტია? ეს არის საკმაოდ მაღალ კონტაგიოზური ინფექციური კანის დაავადება, რომელიც გამომწვევი არის კანის სოკო, ეპიდერმოფიტონი ეგრეთ წოდებული. და რადგანაც არის ძალიან მაღალ კონტაგიოზური, შესაბამისად ეს თემაც არის ძალიან აქტუალური. მაღალ კონტაგიოზური, ანუ ძალიან ადვილად გადადის, ძალიან ადვილად გადადის, ძალიან დიდხანს ინარჩუნებს სიცოცხლის უნარიანობას, თქვა ასე კანის ქერცში. ახლა და თვითონ დასახელებიდან გამომდინარე, ეს არის კანის ზედაპირული შრის დაავადება. და ანუ ადამიანი ცხოვრების განმავლობაში ვთქვათ კარგავს ძალიან ბევრი ამ კანის ქერცლებს, რომელშიც ვთქვათ სიცოცხლის უნარიანობა სოკო ინარჩუნებს ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, შესაბამისად გადამდებლობა ძალიან მაღალი არის. ქალბატონო, ორი სიტყვით თავად ეპიდერმოფიტის გამოწვევის შესახებ და კონკრეტულად რა გადაცემის გზები გააჩნია სოკოს შესაბამის გამომწვევს? Ну, როგორც გითხარით, ეს კონტაგიოზური, ანუ შესაბამისად კონტაქტით გადადის, ანუ შეიძლება საყოფაცხოვრებო პირობებით გადაიდოს. ასევე ძალიან დიდხანს ინარჩუნებს თავის სიცოცხლის უნარიანობას ასეთი საჯარო აუზებში, ასე ვთქვათ, საშხაპეებში, სპორტულ დარბაზებში, სამწუხაროდ ძალიან არის გავრცელებული ვთქვათ აი ეს აღმოჩენა ამ პარაზიტის. ასევე, ну, საზოგადოებაში სამწუხაროდ ძალიან დაბალი იმუნიტეტი არის აღწერილი შესაბამისად, ამიტომ
ძალიან ადვილად არის თქვათ, როცა კანის საფარი არის ოდნავ მაინც დაზიანებული, ანუ ძალიან დიდი შანსი არის, რომ თქვენ დაავადდეთ ამ პარაზიტით. საბედნიეროდ ყველა ადამიანი არ ავადდება, ძალიან ბევრი პიროვნება დადის იგივე სპორტ დარბაზებში, საერთო საშხაპეებში, პლაჟებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე არსებობს ალბათ რაღაც რისკ ჯგუფის პიროვნებები, ვისშიც შედარებით უფრო მაღალია ზოგადად კანის სოკოვანი პათოლოგიების განვითარების ალბათობა. Რა არის ეს რისკ ჯგუფი და ვინ უფრო მეტად ავადობს მაგალითად იგივე ეპიდერმოფიტეით? Ну, რა თქმა უნდა, სამწუხარო არის თუ საბედნიერო ქალებისთვის, მაგრამ ძირითადად დაავადებული არიან ახალგაზრდა მამაკაცები და მამაკაცებში უფრო მეტი არის თქვა აღწერილი ეს დაავადება. Ქალებს გაუხარდებათ როგორც იქნა რაღაცა პათოლოგია, რაღაცაში მეტად მამაკაცებს ემართება. Ну, სამწუხაროდ ეს არის. Ну, ალბათ ეს არის დაკავშირებული თვითონ მამაკაცის აქტიურობასთან, იმიტომ უფრო მეტად თქვა სტუმრობენ ასე თქვა სპორტულ დარბაზებს, საშხაპეებს. Სამწუხარო ჯარისკაცებში ძალიან არის გავრცელებული უშუალოდ ეპიდერმოფიტია. Da, ну, შემდგომ რისკი ჯგუფის ფაქტორი არის ის ადამიანები, რომელიც ხანგრძლივ ანტიბიოტიკოთერაპიას იტარებენ. Ძალიან გავრცელებული არის ენდოკრინოლოგიური პაციენტებში, თქვა ტუბერკულოზის დაავადების დროს, იმუნოსუპრესიის დროს, როგორც გითხარით და ну აუცილებელია თუ არა კანი იყოს დაზიანებული? ჯანმრთელ კანს აზიანებს თუ არა სოკოვანი პათოლოგია? კანს აქვს საკმაოდ მაღალი უნარი, დაცვითი უნარი, ამიტომ თუ კანი პრინციპულად არ არის დაზიანებული და არ ხდება კანის მიკროტრავმატიზაცია და არ არის ხელშემწყობი პირობები, როგორც არის ჭარბი ოფლიანობა, ხო, პრინციპულად შეიძლება არ დაავადდეთ. რა შეეხება ფორმებს, მე როგორც ვიცი ეპიდერმოფიტი არ არის მხოლოდ კანის სოკო, მას შეუძლია კანის დანამატების დაზიანებაც. Რა და რა ფორმებია? ძირითადად რა თქმა უნდა დასახელებიდან გამომდინარე ეს არის უშუალოდ კანის დაზიანება, მაგრამ იმიტომ რომ ძალიან აქტიური არის თვითონ ეს სოკო, აგრესიული ასე ვთქვა, შესაბამისად შეიძლება ფრჩხილიც დაზიანდეს და თმაც, მაგრამ ნუ თმას ვთქვა უფრო სხვა გამოვლინებები აქვს და სხვა გამომწვევი არის თვითონ უშუალოდ თვითონ სოკოს ტიპის სხვა არის, რომელიც აზიანებს თმას. Მოდით გადავიდეთ ალბათ ყველაზე საინტერესო საკითხზე, ეს არის კლინიკური გამოვლინებები. რას უნდა მიაქციოს ყურადღება პაციენტმა, რომ დროულად მივიდეს ექიმთან და ალბათ ამეთანხმებით, სოკოვანი პათოლოგია, კანის სოკოვანი პათოლოგია ერთ-ერთი ის დაავადება, რომელიც დროზე თუ არ დაიწყე მკურნალობა ძალიან გაგაცვალებს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად სამწუხაროდ ეს ვითარდება, ფარულად მიმდინარეობს ეს დაავადება, ადამიანს უფრო ხშირად გონია, რომ ეს არის თქვა კანის შრალის გამოვლინება ან რაღაცა სხვა პრობლემა და არანაირად არ უკავშირებს მას სოკოვანს. Და პირველ რიგში მინდა მაინც გავამახვილო ყურადღება ფორმებზე ეპიდერმოფიტიის, ანუ ძირითადად არის კლასიკურად ეს არის აზარდულის ეპიდერმოფიტია და მეორე ეპიდერმოფიტია ეს არის სტერფის ეპიდერმოფიტია. შესაბამისად შეიძლება თანხლებად იყოს ფრჩხილის დაზიანება. რასაც ეხება საზარდულის ეპიდერმოფიტიას, მაგალითად ეს იწყება შეიძლება დაიწყოს უმნიშვნელო აქერცვლით, სიწითლით, თქვა საზარდულის არეში და შემდგომ უკვე ვითარდება გამოხატული კლინიკური სურათი, როცა თქვა სოკოვანი დაავადება უფრო აგრესიულად მიმდინარეობს. როგორც წესი, უმნიშვნელო ქავილი აწუხებს პაციენტს და ფერის შეცვლა იმარესი, რის გამოც პრინციპში პაციენტი შემოდის კონსულტაციაზე. რასაც ეხება ტერფის მიკოს, ეს აღწერილია 4 ფორმა. ეს არის პირველი, რომელიც გითხარი, ეს არის წაშლილი ფორმა, რომელსაც ახასიათებს მხოლოდ ქატოსებირი აქერცვლა. შემდგომი ფორმა ეს თითებშუა, ალბათ ტერფის თითებშუა. Არა, თითებშუა არა, უფრო ქუსლებში თქვა ტერფის გვერდზე და ყველას გონია, რომ ეს არის უბრალოდ კანის სიმშრალის გამოვლინება და არა სოკოვანი დაზიანება. შემდგომი ფორმა, რომელიც უფრო თქვა გავრცელებულია, ეს არის სკვამოზურ გიპერკეროტოზული ფორმა, როცა უკვე მსხვილფირფიტოვანი აქერცვლა იწყება კანის გასქელება ქუსლების არეში ან უფრო სადაც უფრო მეტი ყრნობა აქტერებს და იქ მიდრეკილება არის გარქოვანებისადმი. შემდეგი ფორმა არის უკვე დისჰიდროზული, ყველაზე ნუ მე ვთვლი რომ ეს არის რთული ფორმა, იმიტომ რომ ყველაზე მეტ დისკომფორტს იწვევს პაციენტში, რადგანაც თვითონ სოკო ძალიან აგრესიული ალერგენი არის, აუტოსენსიბილიზაციას იწვევს ორგანიზმში და ეს უკვე როცა ჩდება ბუშტუკები და ბუშტუკებში გროვდება
sitre uke, itrebat kivili, șesabamisat, zalian, didi disconfort, impacient. Zogadat sokova, zalian, didi alergeni, tu concretul od epidermopitis gamma. Zogadat soko, nebismeri soko, organismistis aris autosensibilizatori, da, ga imit omac rocașemo, dis nebismeri alergiuli, da, va debit pirul rikșime sokolci, vedzeb, hom araris, sadme, sokovani, da zianeba, romelic, tkoat, შეიძლება გამოვლინდეს მხოლოდ ალერგიული კლინიკური სურათით და მე უხსნიფ თქვა პაციენტს რომ საბოლოოდ რომ გამოჯამთელდეს მაგ ალერგიისგან უნდა რა თქმა უნდა პირველ რიგში აუტოსენსიბილიზატორი მოვაშოროთ ორგანიზმს. Თუ არ ცდებია არა იშვიათია შემთხვევები როდესაც კანის სოკოვანი პათოლოგია იყო მიზეზი სიტყვაზე თქვა ბრონქული ასთმური შეტევებისა ატოპიური დერმატიტებისა და ასე შემდეგ. Ну ატოპიური დერმატიტის თქვა თანხლებათ ახლავს იმით barierul funcția ძალიან დაბალი არის და ატო თქვა ბრონქული ასთმის შემთხვევაში როგორც გითხარით აუტოსენსიბილიზატორი არის საკმაოდ ძლიერი. Ანუ შეიძლება ითქვას რომ კანის საკმაოდ პათოლოგიაზე არ არის მხოლოდ ვიზუალური პრობლემა რასაც ადამიანი ამჩნევს და აწუხებს არამედ ეს არის შესაძლებელი ექცეს ორგანიზმის ზოგადი სახის პათოლოგია და ხელი შეუწყოს უამრავი მძიმე გართულების აღმოცენებას. Დიახ, ძალიან მძიმე გართულებები არის განსაკუთრებით იმუნოდეპრესიულ პაციენტებში. Ამიტომ სულ ყოველთვის პაციენტებს ვთხო და ახლაც მინდა გთხოვო დროულად მიმართეთ ექიმ სამკურნალოდ იმიტომ რომ ძალიან შეიძლება შემდგომში როცა დაგემატოთ სხვა დაავადებები როგორც ამბობენ არამცალია სოკოსთვის მაგრამ სოკო ხელშემწყობი არის ძალიან დიდი გართულებების. გატონინა საინტერესოა სოკოვანი პათოლოგია ეს სიტყვაზე თქვა იგივე ეპიდერმოფიტია შეიძლება თუ არა მიუხედავობის შემთხვევაში გახდეს მიზეზი არა მარტო კანის და კანქვეშა ქსოვილის და კანის დანამატების არამედ შინაგანი ორგანოების დაზიანების მიზეზიც. Ну შინაგანი ვთქვა ეპიდერმოფიტონი რა თქმა უნდა პარაზიტი არის მხოლოდ ზედაპირის და არ აზიანებს შიგნითა ორგანოებს მაგრამ სხვა სოკოები რა თქმა უნდა აღწერილია ეს ეგრეთ წოდებული დიდი ჯგუფი არის ღრმა მიკოზები საკმაოდ რომელიც ძალიან რთულად იმკურნება და რთულ პათოლოგიებსაც იწვევს. Ჩვენ მკურნალობის შესახებ და რჩევების შესახებ გაცემს მეორე ნაწილში ვისაუბრებთ აუცილებლად. Მე შეგახსენებთ კანის სოკოვან დაავადებებზე და კონკრეტულად ეპიდერმოფიტიაზე გვაქვს საუბარი. Კავტონი ირინა იაშვილი, ავერსის კლინიკის დერმატოლოგია, ჩვენი სტუმარი. Რამდენიმე კითხვა რაც იყო მოსული გადაცემის ანონსის დროს, მოდით ამ კითხვას მივხედოთ, ჩვენ რამდენიმე წუთი გვაქვს დარჩენილი პაუზამდე. Რომელი წამალია უფრო ეფექტური კანის სოკოს დროს, რომ საბოლოოდ განვიკურნო? Კიდ პასუხი ძალიან რთული იქნება, თუმცა რაღაც რჩევა მიუცეთ. Თქვა უნდა ეს არის ინდივიდუალურად, იმიტომ რომ არსებობს რამდენიმე ჯგუფი სოკოს საწინააღმდეგო მედიკამენტების და ჩვენ ინდივიდუალურად ურჩევთ. იმიტომ რომ თქვა მე მაგას შემუშავებული მამაკაცებისთვის ძალკე სქემა, ქალებისთვის ძალკე სქემა და რა თქმა უნდა ითვალისწინებს ზოგადად ორგანიზმის მდგომარეობა და თანხლები პათოლოგიები. Საკმაოდ აქტიური არის, საკმაოდ კარგად ექვემდებარება მკურნალობად, როცა არის დროული მიმართვიანობა. დღესდღეობით არის ალბათ ძალიან ბევრი სოკოს საწინააღმდეგო მედიკამენტი, რომლის ფუფუნებაც ალბათ არ იყო 1-5-6 წლის წინ. ალბათ მთავარი ის არის, რომ დამეთანხმებით ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა პაციენტებთან მიმართებაში ის არის, რომ დროულად არაკითხავენ და არ მკურნალობენ სრულყოფილად სოკოს. Რა თქმა უნდა, ეს არის პირველი მიზეზი ჩვენ რომ აუხსნათ რომ სოკოს მკურნალობა არის საკმაოდ ხანგრძლივი და სანამ ბოლომდე არ მოხდება გამოჯამთელება რასაც არა მარტო კლინიკური სურათის შესაბამისა არამედ ლაბორატორიულად იქნება დადასტურებული რომ აღარ არის სოკო. აი მანამდე ჩვენ ვატარებთ მკურნალობას ინტერმედიული სქემა აირჩევა მუდმივი სქემა თუ საპროფილაქტიკო ღონისძიებები ჩატარდება ეს უკვე ინდივიდუალურად იქნება შერჩეული. Მადლობ კიდევ კითხვა ხილებზე თეთრი ლაქები ესოკოა თუ არა? Რა თქმა უნდა არის ასეთი ფორმა სოკოვანის თეთრი მიკოზი ასევე ქვია. ეს შეიძლება თეთრი ლაქები იყოს სოკოთი გამომწვეული და ეს ლაბორატორიულად აუცილებლად უნდა იყოს დადასტურებული. არამედ ნუ სხვა ვთქვა ონიხო დისტროფიების შეიძლება განვითარდეს თეთრი ლაქებით სოკო. აუცილებელია თუ არა კანის სოკოს დროს ოჯახის ყველა წევრის მკურნალობა? ოჯახის ყველა წევრის მკურნალობა შეიძლება არ იყოს საჭირო თუ არ არის კლინიკური გამოვლინებები, მაგრამ საპროფილაქტიკო ღონისძიებები მაინც უნდა ჩატარდეს. კიდევ ერთი კითხვა, ხშირად დავდივარ სპორტ დარბაზში ფრთხილის სოკოსგან დაცვის მიზნით, ვისვამ ლამიზილს, სწორედ ვიქცევი თუ არა? არ
Are imitom rom, nu შეიძლება ცოტა ისე ხმამაღლად იყოს, მაგრამ ლამიზილის კრემს თუ კრემზე არის ლაპარაკი, არა აქ დიდი შეღწევადობა ფრჩხილის და შეიძლება კანი დაიცვას, მაგრამ ფრჩხილი არის, ფრჩხილისთვის არსებობს ხსნარების ფორმა, რომელიც უფრო არის, თქვა სამკურნალოდ გამოვიყენებთ და არა საპროფილაქტიკოდ, საპროფილაქტიკოდ სამწუხაროდ საქართველოში არ არის, არსებობს ლაკების ფორმა. პრინციპში იგივე ლამიზილის გამოყენება და შესაბამისი მალამოების გამოყენება ცოტა რჩევებისკენ გადავიხარე ახლა. Მოუწოდებთ თუ არა ადამიანებს გამოიყენონ შესაბამისი საშუალებები, თუ ისინი იმყოფებიან მაღალი რისკ ჯგუფში. Ციყვაზე დადიან ხშირად სპორტ დარბაზებში, არსებობს უფრო მსუბუქი ფორმები, ვთქვათ, როგორც არის ნიზორალის შამპუნი და შამპუნები, რომელიც შეიცავენ ასევე სოკოსაწინააღმდეგო ის და ის სავსებით საკმარისია იმისათვის, რომ გაკეთდეს პროფილაქტიკა. ლამიზილი და ასეთი, ვთქვათ, სამედიცინო კრემები არ არის საპროფილაქტიკო. მხოლოდ ერთი ფორმა არის ლამიზილ უნო, რომელიც გამოიყენება აი ასე ერთჯერადად, რო წაისმევა, მე გაქვთ გარანტია, რომ ერთი თვე, ვთქვათ, თქვენ არ დააუ დებით. მხოლოდ ერთი ფორმა არის ამისათვის შექმნილი, დანარჩენი, ვთქვათ, მე უფრო მომხრევა ყოველდღიური პროფილაქტიკისთვის, თუ თქვენ, ვთქვათ, ხშირად სტუმრობთ აუს ან სპორტულ დარბაზს, რომ უბრალოდ გამოიყენოთ სოკოსაწინააღმდეგო შემცველი რამე ისეთი დასაბანი საშუალება, როგორც არის შამპუნები. გასაგებია, დიდი მადლობა, ჩვენ მოდით შევისვენოთ დროებით, მე ყველა შეგახსენებ, დღეს საუბრობთ კანის სოკოვან დაავადებებზე და უპირატესი ყურადღება ეპიდერმოფიტიაზე. გვაქვს შეჩერებული ქალთონი ირინა იაშვილია, ჩვენი სტუმარი, განვაგრძობთ რამე ნიმე წუთში. იმედის კლინიკა სერგო კობალავასთან ერთად. გრძელდება, მეგობრებო, იმედის კლინიკა. ჩვენ დღეს საუბრობთ კანის სოკოვან დაავადებებზე, ეპიდერმოფიტიაზე. ქალთონი ირინა იაშვილი ჩვენი სტუმარი. შეგახსენებთ, შეგიძლიათ გამოაგზავნოთ შეკითხვები Facebook-ის საშუალებით, ასევე მოკლე ტექსტური შეტყობინებების სახით ნომერზე 917778 და იმედის კლინიკის Facebook-ის გვერდზე. ქალთონა ირინა, ნელ-ნელა მკურნალობის ტაქტიკაზე გადავიდეთ, მენეჯმენტი მკურნალობის სოკოვანი პათოლოგიების. რა თქმა უნდა, ჩვენ არ საუბრობთ კონკრეტული ამლების დასახელებაზე, თუმცა როგორ მიმდინარეობს მკურნალობა პაციენტებში, ალბათ გამოვახლოთ. მე მომხრევარ, იმიტომ რომ ჩვენთან შემოდის უკვე ესეთი, თქვა, გართულებები და ხანგრძლივად მიმდინარე სოკოვანი დაავადებით, განვასხავოთ. თუ არის, თქვა, ახალდაწყებული და სკვამოზული რაღაცა ფორმა, შეიძლება მხოლოდ ადგილობრივი მკურნალობა იყოს საკმარისი იმისათვის, რომ მორჩეს პაციენტი, მაგრამ როგორც წესი, კომბინირებულ მკურნალობას ვირჩევთ, ანუ ეს არის სისტემური მკურნალობა პლუს ადგილობრივი მკურნალობა. სისტემური, ანუ სოკოსაწინააღმდეგო სოკოსაწინააღმდეგო ტაბლეტები ინიშნება ინდივიდუალურად, ხანგრძლივობა არის 14 დღიდან დაწყებული და 3 თვით დამთავრებული, ანუ იმის და მიხედვით, რომელ ჯგუფს ექვემდებარება. სამწუხაროდ საქართველოში არ ხდება აი კულტურალური გამოკვლევა სოკოსადმი, აი რის რომელი მედიკამენტებზე არის მგრძნობი არის, იმიტომ რომ სოკოსი ისეთი ადვილი არ არის, ისიც მგრადობას იჩენს, თქვათ, აი ამ მედიკამენტების მიმართ და გვიწევს ასე ინდივიდუალური რეჟიმის შერჩევა, როცა ექიმი ურჩევს რაღაცა სქემას და უშედეგობის შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ ცვლით ჯგუფს და, ну, რა თქმა უნდა, ვიწყებთ უფრო აქტიური მედიკამენტით, რომელიც 100%-იან გარანტიას აძლევს და შემდგომ გადავდივართ უფრო მსუბუქ მკურნალობაზე. ბოდიში, მე მანიშნებენ სატელეფონო ზარია, მოდით მოვისმინოთ შეკითხვა. გამარჯობა. გამარჯობა. გისმენთ? გამარჯობა. სამწუხაროდ არის მის მსმენელის ხმა, იმედია დაგვიკავშირდებიან ისევ. დამეთანხმები, ძალიან ბევრ პაციენტს ეშინია სოკოსაწინააღმდეგო მედიკამენტების მიღების, მე გულისხმობ, ტაბლეტირებული ფორმის, იმიტომ რომ სმენიათ, რომ თითოეულის მედიკამენტი ძალიან ტოქსიურია. მართალია თუ არა ეს და უნდა შეიკავონ თუ არა თავი მიიღონ ეს პრეპარატი? Ну, მაგათი გადასაწყვეტი სამწუხაროდ არ არის, ხო, უნდა შეიკავონ თუ არა. ამისთვის არსებობს სპეციალისტი, რომელიც უნდა ჩაატაროს ჯერ გამოკვლევა, რამდენად შეუძლებელია ძლია პაციენტს მიღება და გაითვალისწინოს ყველაფერი, ხო? მაგრამ რა თქმა უნდა, ის არის ჰეპატოტოქსიური, საკმაოდ ყველა სოკოსაწინააღმდეგო წამალი არის, მაგრამ მეტნაკლებად ირჩევა ისეთი სქემა, რომელიც გვაძლევს ჩვენ საშუალებას არ დავაზიანოთ ღვიძლი, მაგრამ განკურნოთ სოკოსგან. დიდი მადლობა, მოდით მოვისმინოთ კითხვა, იმედია გავიგებთ მსმენელის ხმას. გამარჯობა. Алло. დიახ, გისმენთ. დიდი მადლობა, ესეთი კარგი გადაცემისთვის და ესეთი შეკითხვა. დიახ. ეს ლამიზუ უნო ახსენებ წეღან და როგორ უნდა მოვიხმარო და ეს კრემია თუ რა არის? მადლობთ კითხვისთვის.
Lamizilunu, ese aris eseti dermgeli, gamodis ergeradi gamoqenebistvis, subtakanze unda sheizilot, 24 saatis gamovlobashi gaicherot kanze da shemdgom 1 tve iknebit datsuli imisgan rom ar gadagedebat sok. Madlob dasmuli kitqvistvis, nelnela dasrul dasasrulsken tsaviqvanot gadatsema, albat sakmaot vrtseli tema rchevebi sokos mkurnalobis periodchi. Ra unda gaithvalisinos patsientma, romelis mkurnalobs da ra autsilebeli rchevebia, dasatsavi rogorc profilaktikis asave mkurnalobis ganmalobashi. Minda utkhrat qvelas რომ სოკო რჩება, უბრალოდ იქონიეთ მოთმინება და დაუჯერეთ თქვენ ექიმს, აუცილებლად სპეციალისტთან ერთად. აირჩევა თქვენთვის ინდივიდუალური მკურნალობის სქემა, რომელიც აუცილებლად გაგანთავისუფლებთ ამ პრობლემიდან. უბრალოდ სამწუხაროდ არის ძვირადღირებული მკურნალობა და ხანგრძლივი, ამიტომ იმედი გქონდეთ, რომ ეს აუცილებლად მურჩება და ექიმი ამაში დაგეხმარება. რჩევები გარკვეული პირადი ჰიგიენის ამ პირადი მოხმარების ნივთებთან მიმართებაში რა უნდა დაიცვას პაციენტმა ამ დროს? Ანუ აუცილებლად სწორად შეარჩიეთ ფეხსაცმელი. ფეხსაცმელი არ უნდა იყოს ვიწრო, იმისათვის რომ არ მოხდეს ფრჩხილის ტრავმატიზაცია ან თუ გაქვთ ჭარბიოფლიანობა, რომ ეს არ მოხდეს ჭარბიოფლის გამოყენება. უნდა ჩაიცვათ ბამბის წინდები და იცვალოთ ის ყოველდღე. აუზე საუნაში და მსგავს ადგილებში უნდა იხმაროთ საკუთარი რეზინის ღია ფეხსაცმელი. თუ იქირავეთ ხილამურებს ან ბოულინგ ფეხსაცმელს, უნდა იხმაროთ თქვენი ან ერთჯერადი წინდები. Ეს არის კვებასთან დაკავშირებით, მე როგორც ვიცი, თუნდაც ალკოჰოლის მიღება. Ანუ ეს თავისთავად ახლა მკურნალობის პერიოდში, რა თქმა უნდა, არ შეიძლება ალკოჰოლის მიღება და ნუ ეს ყველა დაავადებას ეხება. Ეს ყველა დაავადებას ეხება, რა თქმა უნდა, რა აზრი აქვს ტაბლეტის დალევა თუ ის დაიშლება ალკოჰოლის მიღება. ალბათ ძირითადი მესიჯი რაც იყო დღევანდელი გადაცემის, სოკო განკურნებადია. Რა თქმა უნდა. Უბრალოდ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ამაშირდება დიდი დრო და დიდი მოთმინება. Namdvilat. Dini madloba, საინტერესო აუბრისთვის. Ჩვენ დღეს საუბრობდით კანის სოკოვან დაავადებებზე, ეპიდერმოფიტიაზე, ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ კანის პათოლოგიაზე. გავამახვილეთ ყურადღება. ავერსის კლინიკის დერმატოლოგი ქავტონი ირინა იაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. Მადლობა კიდევ ერთხელ მოგზაურობისთვის. Დიდი მადლობა თქვენ. ჩვენ ამბი დავასრულოთ დღევანდელი გამოშვება. ერთმანეთს შეხვდებით მომავალ კვირას. ნახვამდის. Аверси гисуробт ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. Аверси. Имедис клиники спонсоры.